გამარჯობა, მეგობრებო. Instagram-ზე ვინც მომყვებით, ნახეთ ალბათ პოსტი, სადაც მქონდა mini გამოკითხვა, გაკეთებული იმაზე, თუ რომელ ვიდეოს ნახავდით შემდეგში. ძალიან დიდი მოთხოვნა და ინტერესი არის ზოგადად ნეგატიურ ენერგეტიკაზე, თუ რა არის ნეგატიური ენერგია, ნეგატიური ბლოკები. ასევე ძალიან დიდი ინტერესით сарგებულობს თემა თუ როგორ უნდა მოვხზნათ ეს ბლოკები. და ბლოკები ენერგიას დავყოფდი სამ, ასე ვიტყოდი ქვეპუნქტად. თუ ანუ როდესაც ენერგია იბლოკება, საძრაxtება ანუ პირველი ეს არის ფიზიკური მონაცემები, ფიზიკური მოვლენები, როცა ენერგია არის დაბლოკილი, ანუ როგორ გამოიხატება ეს დაბლოკილი ენერგია და როგორ манифеستيრდება ფიზიკურად ჩვენს სხეულზე. ასევე გამოვყოფდი მენტალურ, ფსიქოლოგიურს და ბოლოს energetikus. როცა ენერგია არის დაბლოკილი, და მომოდით ახლავე ვიტუიმასაც რომ მე ამ ვიდეოში არ განვიხილავ იმას თუ რა იწევს და ბლოკ ენერგიის და ბლოკავს, ეს უკვე სულ სხვა თემაა და ამას დღეს არ შევეხები საერთოდ. ანუ რა მიზეზით ბლოკებ ადამიანს ენერგია რა ბლოკავს ამ ყოველფერს რა მოვლენები რა ვითარება, ამაზე მე ამ ვიდეოში არ ვისაუბრებ, მე უკვე საუბრობ იმაზე თუ რა ხდება დედასაც. ენერგია უკვე დაბლოკილია. და ბლოკილი ენერგიის შემთხვევაში ფიზიკურად ძალიან ბევრი რაღაც ახდება. პირველ რიგში ადამიანს ეწება მოუსვენრობის მომენტი. ანუ ძალიან მოუსვენარია, ਵეღარ ხვდება თუ თონדו რა ხდება მის თავს აუხსნელი მოუნსენრობა აქვს. რა ხერხებს ძილს ესე რატომ? ასევე, როდესაც ღამით ადამიანი ეღუძებს უაზროთ სისტემატიურად შუა ღამეს ესეც არის ერთ-ერთი სიმპტომი იმის რომ მასში არის დაბლოკილი ენერგია, რომელიცაც ჩაკრა არის ჩახੁਰული, ან შეიძლება ყოლა ერთ რამოდენიმე ჩაკრა ერთად იყოს ჩახੁਰული, თუ ადამიანს კუჭნაწლავი აქვს შეკრული, ანუ შეკრულობა ვისაც აწუხებს, ეს ითარგმნება როგორც დაბლოკილი ენერგია. აი ძალიან ისეთი უდაო ამბავია. აა ასევე სუნთქვის პრობლემები სუნთქვა აი ან გახშრებული სუნთქვა ან მძიმე სუნთქვა, შესაძაც ადამიანი მძიმე სუნთკავს. არასაკმარისადს სუნთკავს. ესეც არის დაბლოკილი ენერგია, რომელიც უკვე манифеステრებულია ფიზიოლოგიურ დონეზე, ანუ ორგანოებს უჭერთ, ასე ვიტყოდი, თავიანთის სრულ ფუნქციონირება, რადგან მათ აქვს დაბლოკილი ეს დაბლოკილი ენერგიები, რომლებსაც არ აქვს გასასვლელი. აქვე მინდა სანამ შემდეგ პუნქზე გადავალ, აქვე ხაზი მინდა გავუსვა რომ იყოს გასაგები, დიახ, ენერგეტიკულად, ოდესაც რაღაცა ხდება ჩვენს თავს, ეს გამოუყენ გამოუყენებელი, გაუმართავი ენერგია იწევს შემდეგ უკვე ფიზიკურ ავადყოფობებს. ეს არის ფაქტი. მე ამას არ ვიგონებ, ასე რომ ძალიან ვფრთხილად უნდა ვიყოთ ენერგიასთან, energetikasთან, ეს არის ზუსტად ის რისგანაც ჩვენ შევძგებით. რისგანაცაც არის ადამიანის შემდგარი და შემდეგ უკვე ხორხიალ სამყაროში ანუ ამბობენ რომ წყლისგან შევძგებით, მაგრამ სანამ წყალი შეერეოდა ჩვენს არსებას, მანამ ვიყავით ენერგია, არ დაგავიწყდეთ ეს. ასევე ყველანაირი ქრონიკული ავადმყოფობები კიბო და ასე შემდეგ აღარ ჩამოვთვლი ავადყოფობებს ანუ ეს არის უბრალოდაც რომ ის დაბლოკილი ენერგია რომელიც იმყოფებოდა ბლოკის მდგომარეობაში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ ხონდა გასასვლელი არ იყო ამ ენერგიის განთავისუფლებამ მოგვარება მოწესრიგებამ კურნალობა და შესაბამისად დაagrovili დაგუბული ენერგია манифестერდა როგორც ქრონიკული ავადყოფობა руноба. Роდესაც გამოფიტული ადამიანი არ აქვს არანაირი ენერგია, ფიზიკური მოქმედების, ფიზიკური მოძრაობის, სიცოცხლის უნარიანობის დონე არის დავარნილი, ეს ყველაფერიც არის ასევე ფიზიკური მაჩვენებელი დაბლოკილი ენერგიის. სიзарმაცე, ისევე როგორც უღონობა, ანუ იგივე ქვედა ناقопში შედის არის ასევე დაბლოკილი ენერგიის მაჩვენებელი, ფიზიკური მაჩვენებელი, ასე ვიტყოდი, ასევე ძალიან чуди, он ძალიან და აბალე метаболиზმი. ესეც არის იმის ნიშანი, რომ ადამიანს აქვს ენერგია დაბლოკილი. ქაოტური გარემო. ეს იქნება მიუلاجებელი სახლი, მიუلاجებელი ნივთები ამ რაღაც ქაოსის აგნებში, ქაოსი, აა, პირად ნივთებში, ქაოსის საძინებელში, ქაოსინებელში, სააბაზანოში და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ადამიანს აქვს ენერგეტიკა დაბლოკილი აზრზე, არ არის და მოკლედ თუ ასე გაგრძელებს, ანუ უფრო და უფრო გაამწვავებს სიტუაციას. გადავალ უკვე ემოციურ ნაწილში, რა ხდება, როდესაც ადამიანს აქვს დაბლოკილი ენერგია, როგორ გამოიხატება და ითარგმნება ეს ყველაფერი ემოციურ ფონზე. პირველ ხასიათის განწყობის უბრალოდ ძალიანშირი უმი ზეზოცვლება ფობიებიშიშებიც ერთ-ერთი ძალიან ისეთი კაფეო ნიშანია დაბლოკილი ენერგიის ანუ ადამიანს აქვს კონკრეტული ენერგეტიკა დაბლოკილი რაღაცა კონკრეტული ჩაკრა აქედან გამომდინარე ის ვერ ახერხებს ენერგიის ასე ვიტყოდი თავისუფალ ჯანსაღ დინებას აქვს რაღაცა გარსი დაბლოკილი და აქედან გამომდინარე მასაც უხებს ფობიებიშიშები ანუ ფობია და ზოგადად ნებისმიერ სახის შიში არის даблокиле энергия, мეგობრებო, რა საცანუ და ეხებოდეს ეს შიში არის აბსოლუტურად არა ჯანსაღი მომენტი, რომელიც კი ბატონო არის ადამიანში ჩადებული, ოღონდ მხოლოდ იმ გაგებით, რომ დაიცვას ის რაღაცა კონკრეტული травმული დაზიანებები, ზგან, თუმცა შიში დღესდღეობით არის ნებისმიერ ჩვენგანაც უპირველესი ემოციური ენა, იმიტომ რომ ჩვენი энерგეტიკა ახლა არის ძალიან დაბლოკილი. ადამიანი მოწყდა buồnებას და გადავიდა ტექნოლოგიურ რეალიებში რაც ანადგურებს, აცამტვერებს ჩვენს energetikul biofuel-ს, აქედან გამომდინარე, ეს არის რა ერთ-ერთი მაგალითი და მიზეზი ჩვენი energetikuli ძალიან ხშირი ბლოკის ზღეს დღეებით 21-ე საუკუნეში. მოკლედ შიში და ფობიას გახდა ჩვეულებრივი ამბავი, თუმცა ძალიან სავალალო და ძალიან დასანანი მომენტია, თუ შიშები გაწუხებს, ახლავე გეუბნები რომ ძალიან სერიოზულად გახა energetika და ბლოკილი და სერიოზული energetikuli თვითმშავობა გჭირდება. ან შეიძლება პროფესიონალსაც მიმართო მელს საგეხმარება მიმართულებით რომ როგორ რაც შეიძლება მალე ჩახედოს შენშიშებს თვალებში და გაуსწორდეს მათ ასე ვიტყოდი დაუნდობლად. სიბნელისკენ და ზოგადად შავი ფერისკენ მიდრეკილება. აი ყოფა ორ ნაწილად თავისთავად სიბნელისკე მართულება როდესაც ადამიანს სიამოვნებს სიბნელეში ყოფნა აა არ სიამოვნებს მზის sinar-ს შეიძლება ვიღაცა შეიძლება ტექნოლოგიური რაღაცა nature-ის შუქი არ სიამოვნებს ეს არ ნიშნავს დაბლოკის ენერგიას თუმცა თუ მაგალითად მზის შევი ვიღაცას აღizieანებს ამ ადამიანს სერიოზულად აქვს ენერგეტიკა დაბლოკილი და ეს ძალიან სავალალო ნიშანია а, а ასევე шавиферискен мидреكيلება. მე ვიცი, რომ საქართველოს სამწუხაროდ, ასე ვიტყოდი, კი ბატონო, шавиფერი არის класиკური фери უკავშირდება кокошанას და ეს мода და რაგაცების უсხათემ, მაგრამ, родდესაც ადამიანს ყველა фери ацია шавფერებში, оно ეს адамი თავის და гаучноبیرებლა, тан тудас гасноبیرებლат არის микрофаба დაბლოკელა energetikul biovelze, იმიტომ რომ შავი ფერი არის ასოცირებული ნეგატიურ ენერგიასთან და არის რა ადამიანები, მიდრეკილი ამ ნეგატიური ენერგიისადმი, აქვს თავისთავად energetika დაბლოკილი. აქედან გამომდინარე, ძალიან ფრთხილად იყავით ყოლაფერ შავთან მიმართებაში, ანუ რა თქმა უნდა, ერთი ელემენტი ჩაცმაში იქნება ეს თუ დეკორატიულ სახლის დეკორატიულ, ასე ვიტყodim, ნაწილში იქნება, ანუ შავი ფერი რა თქმა უნდა, საჭიროა და მეც მიყვარს, მაგრამ ძალიან მინიმალური დოზით. აა თუმცა თუ ხარ ის ადამიან რომელიც მიყურებ ეხლა და იცი რომ ყველაფერი შავია გან 80% შენს გარდერობში და შენს ირგვლივ ზოგადად ყველაფერი შავი ფერის არის ვფიქრობ დროა დაფიქსდეთ იმაზე თუ რა ხდება შენს energetikul biovel-ში. ერთ-ერთი ასევე ძალიან დაсанანი, ძალიან მტკივნეული და ძალიან ასევე უფრო მძაფრი მანიშნებელი დაბლოკილი ენერგიის არის, შესაძაც ადამიანი არის ზე აგრესიული ან საერთოდ აგრესიული ცხოვრების მიმართ. ცხოვრების адმი გამო ასე ვიტყოდი დამოხატული აგრესია ადამიანის სხედან არის პირდაპირ პროციულა დაბლოკილი ნეგატიურ ასე ვიტყოდი ბოროტ ენერგიებთან კავშირში არ შეიძლება და ადამიანი იყოს ხვთისნიერი არ შეიძლება ადამიანს უყარდეს სინათლე ღმერთი და ამ დროს ზიანს და ტკივილს აყენებს ცხოველს ძალიან სერიოზული რაღაცაა მეგობრებო ანუ ძალიან ძალიან სერიოზული როდესაც შენ ტკივილს აყენებ ცხოველს ამით სერიოზულ ზიანს აყენებ შენ сулс პირველ რიგში შენს energetikul biowels და სერიოზულად აზიანებს შენს карმას. გახსოვდეთ, რომ აა надგენი цхоველი ара наклеп ниშვნოვانيه, როგორც надგენი адамიანი სამყაროსთვის სერიოზული ძალიან ناتელი უფრო ვიტყოდი მანიშნებელი დაბლოკილი ავე ან ბოროტი ენერგეტიკის ადამიანში არის ის რომ ის ჩუმად გამოხატავად უსურებს 9 ადამიანს ცუც შური შურიც მომენტი მე ამას ამ თემაზეც ხალcke მაქვს ვიდეო მაგრამ აქვე მოვწენიები რომ შურიც ერთ-ერთი მანიშნებელია ნეგატიური დაბლოკილი ენერგეტიკის ადამიანში ადამიანის სისტემაში და ასევე როდესაც აი ვიღაცას ჩუმად უსურვებ წუწ აი იმიტომ რომ ან წquins რაღაცა ან შურს მისი ან ან კიდევ რა შეიძლება იყოს მასე უპირატესი და ასე შემდეგ და შემდეგ მოკლედ ესეც ერთ-ერთი ნიშანია იმის რომ სერიოზული energetikuli თვითმშავობა გჭირდება. რეაქტიულობის დონე როცა ძალიან ეცემა ან დადის თუნდაც ნულამდე, ესეც ნიშნავს იმას რომ ადამიანს აქვს energetika დაბლოკილი. როდესაც ადამიანი ყოლასა, ყოლაფერს აკრიტიკებს თავის გარშემო, ამ ადამიანს ძალიან სერიოზულად აქვს energia დაბლოკილი. ერთი ანერზემეტი ჩაკრა აქვს, ასე ვიტყოდე, დახურული, დაზიანებული და ასე შემდეგ. ам да ადამიანს უბრალოდ არა აქვს ასე ვიტყოდი energetikuli tavisupali dineba, რომ დაინახოს როგორ ცუდი ასევე კარგიც. ანუ ადამიანი თუ ან შენ თვითონ თუ ხარ, ვინც ახლა მეყურება, ისეთი ადამიანი რომელიც სულ მუდამ აკრიტიკებ, ყოველაფერს შენს ირგვლივ, სულ მუდამ ვიღაცებს აკრიტიკებ, მუდამ ყოველთვის პოულობ ნეგატივს, უფრო ვიდრე პოზიტივს შენში, შენს ირგვლივ და სხვა ადამიანებში, მაშინ ჩემ რჩევა იქნებოდა ის რუნო ეხლავე შენს ასე ვიტყოდი ენერგიაზე შენს ჩაკრებზე განთავისუფლო, გაიწმინდა, აღიdevkitინო შენი ენერგია და მიუახლოვდე სიнатლეს, მზეს, смерти. რომ შემდეგში ეს შენი ახლა უკვე დაბლოკილი ენერგეტიკა არ მანიფესტირდერს არც ფიზიკურად, არც ემოციურად და შემდგარც უკვე კარმულად. ადამიანს არ შეუძლია ტირილი, ანუ უნდა, შენაგანად, მაგრამ ვერ ტირის. ვერ ტირის ან არ ტირის, ძალიან ბევრი მასეთოდი ახსნით იმ ეზებიდან გამომდინარე, რომ მას ან რცხვენია, ან უტყდება, ან კიდე არ შეუძლია უბრალოდ ან უბრალოდ ფიზიკურად არ მოსწ ისწრემლები, მე ხოთ დამსა როშინაგანად ემოციურად დამსწროულია, ანუ ასეთ ადამიანებს ენერგეტიკა აქვს დაბლოკილი. ხა უკვე გადავალ ენერგეტიკულ მაჩვენებლებს, ემის თუ რა ხდება, როდესაც ადამიანს ენერგია დაბლოკილი აქვს. პირველ რიგში ვიტყოდი რომ ძალიან ხშირად ამ ადამიანზე მarctება ხიფათი. ანუ ფიზიკური ხიფათი છેшемхваში, ну, თავდება ეს ფიზიკური ზიანით, ტკივილით, ა მაგრამ თუ ყოველთვის არ არ გადადის ფიზიკურ ზიანამდე, მიდის ай იმ საზღורამდერом, სადაც ადამიანი შეიძლება ფიზიკურად დაზიანდეს. თუ ხარ ადამიანი, რომელსაც ხშირად გაქვს ფიზიკური ზიანი, ან ხშირად გხარ ამ ხიფათის წინაშე, ა ну энергетика აქვს დაბლოკილი გასაწმენდი და ასე შემდეგ რომ იყოს ბალანსი შენში დაデბიტის და უარყოფის თუ кошმარისგან იხვიძებს ან თქვით რა რომ ფიზიკურ მონაცემებში ადამიანი ვერიძინებს მაგრამ თუ იძინებს და მეરે უკვე ხშირად იხვიძებს кошმარისგან ან რაღაცა ძალიან ცუდი რასასია ამ უსაშეში ზიზმებისგან ანუ ამ ადამიანსაც ჭირდება energetikuli gațmenda misi energiis gamtheleba biovelis gasophtavoba dakhurva და ასე შემდეგ რომ მასში ა არ შემოაქციოს ნეგატიურ მან ასე ვიტყოდი ენერგეტიკამ ვისიც არის წარმოდა იყოს ეს რომ ადამიანი იყოს დაცული ასე ვიტყოდი ამას ქვია ფსიქიკათა აქ ინგლისურად ანუ შესაძლოა სულიერი атаკა ხდებア შეიძლება შიდათ კარგავს зვირფას ნივთებს ან зვირფას ადამიანებს. ანუ თუ რაღაცა зვირფასი ნივთები ერთ და მეორის მიყოლებით ან თუნდაც ძალიან ხშირად გეკარგება, თუ ასე უაზროდ მიდიან ადამიანები, შენი ცხოვრებიდან არ ვამბობ რომ იღુપებიან, არამედ უბრალოდ ქტოვებიან, უმიზეზოდ ხრებიან, არ არ პასუხობენ, არუნდაც უბრალოდ შენთან ურთიერთობა, ეს იმას ნიშნავს რომ შენი ჩაკრა სისტემა არის არეული, ამღრეული, დაბლოკილი და ასე შემდეგ და შენ გასცემ ძალიან ცუდ ვაიბებს, რისგანაც შემდეგ უკვე ხები გარბიან. ა აქეთა გამომდინარე, ანუ თუ ხვდები რომ რაღაცები ან ვიღაცები გეკარგება, ასევე თუ კристаლები და ქვები გეკარგება, გიწკდება და ამის შემდეგ ძალიან გარგასდის, ანუ energetikari dablokili, dabinzurable, negativeuri, mukhtegakmigebuli, an shen tito shenshika gakvzebuli negativeuli energetika da gchirdeba seriozuli energetikuli gasuptavoba da gazmen. Pan adamiani romelits qualpfer saketeb imisatvis ro tsarmadebas miagtsia, quala qualanai resurshi, resursi qenep qualanai ratkhar chartuli protseshi da taws ari zogav, magram sasurveli shedegi maints armodis, eset imis nishania rom sheni energetika aris dablokili. Edmeti fikri, anu zedmeti ფეხში ვგuliskhmob ai uazro sigrmiseuli fikri, ai rodesats adamiani gadaqvetilebas verghebulobs, ver, ver gadaqvetia merqebs da zedmetat ekirkideba ragatsa uazro detalebs da gaurbis gadaqvetilebis mirgebas, ai am zedmeti fikrebis meshobit am ademiasats aaks ენერგიათა ბლოკილი ამ ადამიანშიც მძლავრობს ნეგატიური ენერგია ბოროტი ავი და ანუ ამ ადამიანსაც მოგლოდ სჭირდება energetikuli dabalanseba და gazmenda ას ადამიანს არ აქვს ინტუიცია განუთარებული როცა მას არ შეუძლია დაინახოს სამყაროს ნიშნები ანგელოზების ნიშნები არ არის ზოგადად კავშირი ზეს ასევე თვითონ ზედა რეალიებთან ანუ ამ ადამიანსაც აქვს დაბლოკილი ენერგიამე როდესაც ხვდები რომ ცხოვelés არ მოსწონხარ განსაკუთრებით აი ძაღლები არიან სერიოზული ენერგო დეტექტორები. აა თუ ძაღლს არ მოსწონხარ, ხო? არ ვამბობ, ერთ რომიღაცა კონკრეტულ ძაღლს ანუ ზოგადად ვამბობ, თუ ძაღლებს არ მოსწონხართ, ან ზოგადად ცხოველებს, თუ არ მოსწონხართ, ან არ აქვთ იმის სურვილი თქვენთან ახლოს დაყონ ძრო. ანუ ესეც მას ნიშნავს, რომ ისინი თქვენგან გწნობენ ძალიან, ასე ვიტყოდი, ნეგატიურ ენერგეტიკულ მოც შესაძავამისად გაგერpian. ამიტომ თუ გწნობთ, რომ ზაღლი გაგერბით ან გეჭყუბებათან მიყეფთ, ეს იმას ანიშნავს, რომ ზაღლი ბოროტია და ჯოხი უნდა ურტყათ თავში. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი ენერგეტიკა უნდა გავისუფთავოთ და დააფფიქრდეთ იმაზე, თუ სად რომელი ჩაკრა ვაკ დაბლოკილი და რა ბიოველს გავცემთ, ისეთს რომ წოვილებს ჩვენთან ყოფნა არ უნდათ. пули, არის ასევე ert1 სერიოზული ენერგოдетеکتორი. თუ ხტები, რომ пульс ისევე როგორც სწოველებს, შენთან ყოფნა არunda, თუ ხტები, რომ пульс შენთან мосла арunda, ან ઊંચეს და мозлазуნობს, ესეც იმის ნიშანია, რომ შენი energetikuli биовели რაღაც ისე მერავის. თქვენი энергетика იმდანადვე არის მნიშვნელოვანი, როგორც თქვენი მაგალითად ფიზიკური ჯანმრთელობა. აა იმედი მაქვს საინტერესო იყო ეს ვიდეო, იმედი მაქვს ალავინ არ განვაწყენე, იმედი მაქვს რომ მოგეცეთ мотиваცია რომ იზრუნოთ თქვენს თავზე. აა ყველას ვინც ახალი ხართ არხზე, ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს ამ ვიდეოთი არ შეგგუერდით, იმიტომ რომ საკმაოდ ნეგატიური ვიდეოა, მაგრამ შეგიძლიათ ნახოთ ყველა ვიდეობი, იქაც ძალიან ბევრ საინტერესო პოზიტიური ინფორმაციას ნახავთ. ძალიან დიდი მადლობა ყველა ადამიანს, ვინც მონაწილეობა მიიღო ინსტაგრამ გამოკითხვაში. ამ ამელოდეთ ძალიან მალე იქნება ამ თემატიკის გაგრძელება უკვე უფრო პოზიტიური ჭრილით, რომ როგორ ჩამოვიშროოთ ეს საშინელებები თავიდან. დიდი მადლობა ყველას, რომ ბოლომდე მიყურეთ. არ გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.